რუსეთის გააქტიურება ამ მონაკვეთზე ყველა იმას, ვინც ინფორმაციის დეფიციტის პირობებში ცდილობს რაღაცას მიხვდეს, რაღაც ვარაუდები გამოთქვას, დიდი თავსატეხი გაგვიჩინა. მე ვერაფერს გამოვრიცხავ, თუმცა ნაკლებად სავარაუდოდ მიმაჩნია ახალ ინტერვენციაზე საუბარი. მე მაინც ვფიქრობ, რომ ყველაფერი დაკავშირებულია ეკონომიკურ ინტერესებთან, კერძოდ კი სამომავლოდ ზუგდიდის მიმდებარე ტერიტორიაზე ანაკლია ეწოდებული დაგეგმილი ლაზიკას სავარაუდო ტერიტორიაზე დიდი პორტის მშენებლობას. უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რუსეთის სამხრეთის პორტები არის ძალიან გადატვირთული. აი ეს ნოვოროსიისკის პორტი, რომელიც უდიდესია შავ ზღვაზე რუსეთის ტერიტორიაზე და მგონი არა მხოლოდ რუსეთის ტერიტორიაზე, 5 წლით წინასწარ აქვს დაგეგმილი ყოველგვარი საქმიანობა. ტვირთებს ვერ აუდის და შესაძლოა ეს დაკავშირებული იქნას აი იმ გეგმებთან, რომელიც უკავშირდება აფხაზეთის პორტების ამოქმედებას და რუსეთის ასე ვთქვათ თვითმბუნვაში ჩართვას მათი და სამომავლოდ შესაძლოა სწორედ ლაზიკას ტერიტორიაზე რაც გარკვეული ლოგისტიკური საქმიანობის განხორციელებას. კიდევ ერთხელ იმედს გამოვთქვამ, თუმცა ვერაფერს ვერ გამოვრიცხავ, რომ მომავალ ინტერვენციასთან, სამხედრო ინტერვენციასთან ეს კავშირში არ იქნება. გაგახსენეთ, რომ სომხეთის ტრანსპორტის მინისტრის მოადგილემ ღიად განაცხადა რამდენიმე ხნის წინათ, რომ იგეგმება ამგვარი მიმდინარეობს მოლაპარაკებები და იგეგმება გახსნასთან დაკავშირებული სამუშაოების წამოწყება. მე ვერ ვხედავ იმის დადასტურებას, რომ საქართველოს მხრიდან რაიმე მზადება მიმდინარეობდეს ამ მიმართულებით. ნუ ყველა შემთხვევაში რაღაც გარკვეულ სტრუქტურებს, ორგანოებს რკინიგზას მაინც დაეტყობოდათ. შესაძლოა რაღაცა ძალიან ისეთი არაფორმალური, მოსინჯვითი ხასიათის საუბრები იყო, მაგრამ ამას იქეთ ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად ვთქვათ მოლაპარაკებებზე წინ არაფერი წასულა. მე მაინც იმედი მაქვს, რომ თუ ამდაგვარი რამ მოხდება, ყველაფერი დაექვემდებარება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ინტერესებს და ნუ შემდეგ რასაკვირველია ეკონომიკურ ინტერესებსაც. ჯერ ამის ასე ვთქვათ ნათელ ნიშნებს ვერ ვხედავ. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ არის გამორიცხული სადმე არაოფიციალურად მოსინჯვითი ხასიათის საუბრები სადღაც ისე კორიდორებში და ერეფნებში ყოფილიყოს. ნაკლებად მგონია, რომ რკინიგზას აქვს დიდი პოტენციალი სამშვიდობო პროცესის განხორციელებაში. რკინიგზა უნდა გახდეს თანამშრომლობის საფუძველი. თუ ჩვენ შევთანხმდებით პარიტეტულ ფორმატზე, თუ ქართული მხარე დაშვებული იქნება აფხაზეთის ტერიტორიაზე გარკვეულ საქმიანობაში, ან თუ ჩვენი საქმიანობა არ შემოიფარგლება თანხმობით და იმის ნებართვის მიცემით, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე აფხაზურმა და რუსულმა მხარემ განახორციელონ ყველა სამუშაოები. მაგალითად, თავის დროზე, როდესაც ამ თემაზე იწყებოდა საუბარი, მე მახსოვს, რომ ქართული მხარე ასევე მოსინჯავდა და საუბრობდა იმაზე, რომ გალის რაიონში ქართული მხარე განახორციელებდა სრულ სამუშაოებს და ის დააკომპლექტებდა იმ მუშაშემადგენლობას, რომელიც შემდეგ ექსპლუატაციას გაუწევდა და ასე შემდეგ. მე რამდენადაც ვიცი, აფხაზურ საზოგადოებაშიც არ არის ცალსახა დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ და მათგან მსმენია, რომ თუ მაინც და მაინც თანამშრომლობა გსურთ, ჩვენ მზადა ვართ, რომ განვიხილოთ სამანქანო მიმოსვლის აღდგენა, იმიტომ რომ სარკინიგზო მიმოსვლის აღდგენა სერიოზულ დემოგრაფიულ პრობლემებთანაც არის დაკავშირებული აფხაზებისათვის, იმიტომ რომ მოიაზრებს საექსპლუატაციო ძალიან ბევრი ახალი მუშახელის, კვალიფიციური მუშახელის ჩასვლას, რომლებიც აფხაზები არ იქნებიან და ბუნებრივია ეს დამატებით კითხვებს აჩენს აფხაზეთის საზოგადოებაში. ბევრად უფრო აქტიური თანამშრომლობა გაიმართებოდა ჩვენ რომ გაგვეხსნა სამანქანო მიმოსვლა და ამით უზრუნველყოფა იყო ტრანსპორტის ნაკადების მოძრაობა, რკინიგზა ბუნებრივია აქვს მას თავის პოტენციალი, მაგრამ არა იმდენად სერიოზული და დიდი, როგორც ჩვენ ზოგიერთები წარმოგვიდგენია. ამასთანავე უნდა ითქვას, რომ დამოუკიდებელი ექსპერტების შეფასებით, რაც ბრიტანული ორგანიზაციის კოორდინირებით ჩატარდა მონაწილეობას როგორც ქართველი, ისე აფხაზი ეკონომისტები იღებდნენ, შეფასება იქნა დადებული ესეთი, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით ის ამ პირობებში, დღევანდელ პირობებში და დღევანდელი აქტივობის, ეკონომიკური აქტივობისა და განვითარების პირობებში მომგებიანი ვერ იქნება.